Телерадио компания Rionma მეთხუთმეტე საჯარო სკოლის მოსწავლეებს უმასპინძლ მოზარდები განათლების სამინისტროს საპილოტე პროგრამაში არიან ჩართულები და ჟურნალისტების საფუძვლებს ეუფლებიან. მოსწავლეებმა ტელევიზიისა და რადიო სტუდიები დაათვალიერეს და აღნიშნეს, რომ ნანახმა მათი სამომავლო პროფესიის არჩევაზე მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა. დღევანდელ საქართველოს ძალიან სჭირდება ნიჭიერი ჟურნალისტები და მე ვფიქრობ, რომ ეს გოგონები და ბიჭები ძალიან კარგი მომავალი ჟურნალისტები იქნებიან. დღეს ჩვენ ვართ ტელეკომპანია რიონში, იმიტომ რომ ბავშვებმა ნახონ რიონში მიმდინარე პროცესები, მუშაობა. სხვათა შორის მოხიბლული არიან უკვე ბევრმა, რომელსაც გადაწყვეტილი არ ჰქონდა ყოფილიყო თუ არა ჟურნალისტი, როგორც კი რიონში შემოვიდნენ, იმ წუთში თქვეს, რომ ჩვენ უკვე გვინდა ვიყოთ ჟურნალისტები. და მე ძალიან დიდი მადლობა მინდა ოთხრა ქალბატონ თამილას, რომელმაც ასე კარგად გვიმასპინძლა, ასე კარგად ავოხსნა ბავშვებს ყველაფერი და ანახა ეს თუ რას ნიშნავს იყო ნამდვილი კარგი ჟურნალისტი, როგორ უნდა იბრძოლო მომავლისთვის. მოვედით რიონში, ჩემი შთაბეჭდილებებია ძალიან, არ მინდა დაგახთვა ჟურნალისტები, მაგრამ ისეთი შთაბეჭდილება დამჩარო, ახლა ძალიან დიდი სტიმული მომეცა და ძალიან მინდა რომ გახთო ჟურნალისტი. მადლობა ამისთვის ქალბატონ თამილას და ასევე ნინო მასწავლებელს, რომ ეს გუნდი გაკეთდა და შეიქმნა. რიონის ტელევიზიის შენობაში შემახლეს თანავა, ძალიან მყუდრო გარემო არის სასიამოვნო და შთაბეჭდილება ძალიან კარგი შემექნა და ახლა ნამდვილად მინდა რომ გახდე წარმატებული ჟურნალისტი.